ნახე, ეს არასწორია. ეხლა აი, წვანი აითო. ოჩა, ეს საიზაციების მუშაობა. შევარჩიეთ რაღაცა საჩუქრები ქვენთვის. იმის გვინდა ყველაფერი საუკეთესო უსურვოთ მათ და ყველაფერი საუკეთესო მივცეთ მათ. ამისთვის რა თქმა უნდა გვახსნოდეს წლიდან წლამდე 1 ივნისიდან 1 ივნისამდე, რომ ყოველი დღე ბავშვის დღე უნდა იყოს, ყოველ დღე უნდა ვიზრუნოთ იმისთვის, რომ ჩვენ მომავალთაობას ჰქონდეს უკეთესი მომავალი, მშვიდობიანი, ჯანმრთელობით, კეთილდღეობით, დღეგრძელობით ახსავსე ყოფა. ამისთვის რა თქმა უნდა თითოეული ჩვენგანის ვალია, რომ ვაკეთოთ უკლებლივ ყველაფერი, რომ ეს ასეც იყოს და გქონდეთ უკეთესი და ბედნიერი მომავალი თითოეულ ბავშვს. ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ უმას მიძლებთ მზრუნვალობა მოკლებულ ბავშვებს და მათთან ერთად გავატარეთ დრო სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურში. დავათვალიერებინათ სასწრაფო ავტომობილები, ასევე შევასწავლეთ პირველადი სასწრაფო სამედიცინო დახმარების საფუძვლები. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღე დატვირთული იყო საკმაოდ დადებითი ემოციით და ბავშვებისთვის იქნება დასამახსოვრებელი მთელი მათი ცხოვრების განმავლობაში. დღევანდელი დღე ნამდვილად ღირსშესანიშნავია ჩვენი სამსახურისთვის. გვესტუმნენ ბავშვები, გავაცანით ჩვენი სამსახურის მუშაობის პრინციპი, ავუხსენით სასწრაფოს ბრიგადების საქმიანობა, მიზანი რაც არის და ძალიან კმაყოფილები დარჩნენ ბავშვებიც ჩვენს. გულისცემათ მასწავლე სასწრაფოებით ნახე, თვითონ მასწავლეს თუ რა იყო შიგნით სასწრაფოს მანქანაში, შიგნით რაც დაჭირდება ადამიანებს. მაგალითად ცუნივი არც ამერა დავინახეთ ადამიანებს, უბრალოდ თუ გახდა ბევრი რაღაც შევისწავლე რა მოვედით და თუ რაღაც ბევრი რაღაცას მივხსნიო, შემიძლია პირველად დახმარება გაუკეთო ადამიანს და გადაუჩინო.